ჩემი შეფასება არის როგორც პროფესიონალი მე ძალიან დიდი მადლობა. ხუთი გოლი. ჩვენი სტუმრები შემოგვიერთნენ გიორგი სუთიძე და ვერიკო ჯაჯანიძე. დილამ მშვიდობისა და დიდი მადლობა რომ მოხვედრით მოგვიძარეს. სტუმრებთან გადახვედოთ და კითხეთ, მინდა რაღაც კითხა ტანგოზე. მუდმივად ჩაგრავდნენ თურმე ტანგოს. პაპა ბენედიქტ მე-15 მაგზალა კიდე სადგან მიჩნია რომ ტანგო ოჯახებს დაანგრევსო და ოჯახების რამდენად დაანგრია ამის სტატისტიკა არ არსებობს, მაგრამ მონაცემები არის რომ 10 წლის წინ არგენტინის ეკონომიკას 180 მილიონი თავსებდა ყოველწლიურად. ამდენად ძვირი ღირს ბრენდი ტანგო. ძალიან დიდი მადლობა. ოჯახებს არ ანგრევს, მაგრამ არც ქმნის. ხელს უშლის. რატო? იმდენად ახლოს წეკვავთ რაღაც არა. ხშირად იმიტომაც ხდება რომ თქვა წყვილი რაღაც პარტნიორები ცხოვრებაშიც წყვილი არიან და ეს აქედან გამომდინარე რომ ისინი ძალიან დიდ დროს ატარებენ ერთად ხო როგორც? კი, რა თქმა უნდა. გამოვა ჩემგან მოცეკვავე თუ აღარც ვიასწრებ. მართლა ძალიან ნიჭიერი გოგო ხარ, აი მართლა თან. მთელი სტუდია აღრთოვანებული ვიყავით შენი ტალანტით, იმიტომ რომ ჰიპ-ჰოპი, ლათინი, ტანგო, ყველაფერი ვარსი, ყველაფერი ერთ დღეს ვისწავლე. რაღაც რეკორდულ. მაინც ეს იგი ვიფიქრო. კი. რამდენი წელია ცეკვავთ? ანუ ცალ-ცალკე და მე ერთადაც რამდენი ხანია ცეკვავთ? ბავშვობიდან ცეკვავთ, მაგრამ ერთად 5 წელია რაც წყვილი ვართ. მე ჩემ თავზე გამოვცადე როგორი ძნელი და რთული არის წყალში ცეკვა, ორი დღე კუნთები ისე მიდიოდა რომ არაფერი აღარ მინდოდა. რა როგორ მუშაობას მოითხოვს ეს თქვა როგორ შედგეს წყვილი რა არის საჭირო ამისთვის? მინდა გითხრათ რომ ყველა ძალიან ადვილი გონია ცეკვა და რაღაც ტორტის ჭამად მიაჩნიათ, მაგრამ დამიჯერეთ ნამდვილად არ არის ადვილი, დამიჯერეთ. მართლა ძალიან რთულია, იმიტომ რომ ეს მოითხოვს დღეების თენებას, ფეხების ტკივილს, წელის ტკივილს, აი გუშინაც ხვირი გამიტეხა მაგალითად. საშინელებაა მართლა, მაგრამ დამიჯერეთ ის 2 წუთიანი ცეკვის მერე, ის აპლოდისმენტი, ის ტაში, ის ხალხის სიყვარული ყველანაირი სტრესი ხსნის მერე. გაგიჭირდათ ერთმანეთთან თქვა შეწყობა? თავიდან არ გაგვიჭირდა, იმიტომ რომ მე და ვერიკო ბავშვობიდან ერთად მოვდივართ, 4 წლიდან ერთად მოვდივართ, ერთმანეთს ვიცნობდით და შესაბამისად არ გაგვიჭირდა, თუმცა პარტნიორები ძალიან უჭირთ ერთმანეთთან შეჩვევა, ერთმანეთის გაგება, იმიტომ რომ ახლა მე ცეკვაში, ანუ დამიწყია ცეკვა და შუა ცეკვაში გადამიკეთებია ცეკვა. ეს იმიტომ რომ თვალების მოძრაობით და ანუ ყველაფერი გვესმის ერთმანეთის და შესაბამისად თუმცა ხშირად ვჩხუბობთ და ყველა პარტნიორი ესეა რომ იმპროვიზაცია ცეკვის დროსაც გამართლებულია? ვერიკო ტანგოს რომელი სახეობა მოგწონს? ტანგოს სახეობა მომწონს ევროპული, არგენტინულიც რა თქმა უნდა, მაგრამ რადგან ჩვენ ლათინო ამერიკული და ევროპული ცეკვების მოცეკვავები ვართ, შესაბამისად ევროპულ ტანგოს უფრო მოყვარულები ვარ და მოტიფიალეები. თუ გყავთ ესეთი ვინმე, ვისაც უყურებთ და თქვა მაღალიც იღებთ წვილი თუ არსებობს ესეთი ცნობილი მსოფლიოში? რა თქმა უნდა, თუმცა სახელს ვერ ვიხსენებ ახლა, მაგრამ რა თქმა უნდა უყურებთ. ანუ ხშირად ადევნებთ თვალს? რა თქმა უნდა, ვეცნობით წვილს. აუცილებლად ყველა მსოფლიო ჩემპიონატს. ცეკვებიც იცვლება, ანუ ილეთები იცვლება დროთა განმავლობაში. და ეს ცვლილებები თქვენსაც აისახება ხოლმე, ხო? კი, რა თქმა უნდა, აისახება, იმიტომ რომ ჩვენც მსოფლიო სატვირში ვართ გაწევრიანებულები და შესაბამისად ყოველი შეჯიბრის რაღაც მოწვევა მოგდის, მაგრამ აი ქართველებთან ახლოს უფრო რომელი ცეკვა, აი ტემპერამენტი, ტანგო ტანგო სხვათა შორის ყველაზე მეტად ცნობენ, მუსიკა მოსწონთ, სიამოვნებთ და არანაირ აგრესიას არ იწვევს, მინდა გითხრათ ტანგო. და სადაც მივდივართ რაიმე საღამოზე რაღაც ვცდილობთ რომ პირველი ტანგოთი დავიწყოთ, იმიტომ რომ როცა აცხადებენ ლათინო ამერიკული და ევროპული ცეკვის მოცეკვავები რაღაც თავიდან ვერ ხვდებიან და ტანგოთი რომ დავიწყებთ უკვე ხვდებიან რაც არის. გზა გვაქვს შემდეგ ხსნილი რომ კარგად. რამდენად მნიშვნელოვანია როგორი ასაკი, რომელი ასაკიდან დავიწყებთ თქვა ტანგოს ზოგადად ცეკვების სწავლას? ცეკვების სწავლას კარგია თუ ბავშვობიდან, მაგრამ მოყვარულები გააჩნია ხშენსავით ნიჭიერი თუა. ეხლა შეგიძლია რომ დაიწყო. გამოვა ჩემგან მე მგონი. კი, რა თქმა უნდა. ხარ ვიფიქრო. შეჯიბრებები ახსენეთ და ძალიან მაინტერესებს. რამდენად ხშირად იღებთ მონაწილეობას და რამდენად მოთხოვნადია ზოგადად. ჩვენთან ტარდება აი მაღალი დონის ჩემპიონატები და შეჯიბრებები. რა თქმა უნდა, ტარდება, ყველანაირი ჩემპიონატი ტარდება და ბევრი ქვეყანა ჩამოდის ხოლმე, 2012 ქვეყანა ჩამოდის, მაგრამ ჩვენ
არ მინდა ეხლა რაღაც წერილივით გამომივარ იმის გამო რომ არანაირი დაფინანსება არანაირი არაფერი და საკუთარი თავი უნდა დავაფინანსო მე ამის გამო ხშირად ვერ დავდივარ და არ მიწევს წასვლა. თუმცა ჩვენ შოუებში მე და ვერიკო შოუებში უფრო ძლიერები ვართ, ამასაც ვაღიარებ და არ მწვენია ამის და ამიტომაც ახლა გქონდა სამთვიანი კონტრაქტი ჩინეთთან, მუშაობდით, თანამშრომლობდით და იმედია გაგრძელდება კიდე და რას ურჩევთ იმ ადამიანებს, ვის ასაკის და მიუხედავად ახლა გადაწყვიტა რომ ცეკვა ისწავლოს? ცეკვა არასოდეს არ არის გვიანი და ვიდრე ცეკვავთ არ დაბერდებით. ამიჯერეთ ის 1 საათიანი ცეკვის გაკვეთილი მოგიხსნით ყველანაირ სტრესს და ძალიან მაგარია გაკვეთილი და რომ გამოხვალთ სრულიად განთავისუფლებულები და ემოციით და ენერგიით დამუხტულები. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში. წარმატებებს გისურვებთ შეჯიბრებებზე და არაერთ ჯილდოს გისურვებთ. ჩვენი სტუმრები მაყურებელს შევახსენებთ რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ მოცეკვავები გიორგი სუთიძე და ვერიკო ჯაჯანიძე. ჩვენ ვისაუბრეთ ცეცხლოვან ტანგოზე და ხვალისთვის მოემზადეთ ხვალ ჩაჩაჩას ვსწავლობთ. ჯაიბს. რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ამიდის პროგნოზი და პრესის მიმოხილვით დაგიბრუნდებით. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ მაგვიძარა პირდაპირ ეთერშია და დროა ამიდის პროგნოზს გავეცნოთ. დღეს ჩვენს დედაქალაქში მზიანი ამიდი იქნება, დღისით 17, ხოლო ღამით 5 გრადუსი სითბო. გამოიდარებს ასევე ქუთაისში, თუმცა მცირე ნალექი მოსალოდნელია, დღისით 19, ხოლო ღამით 9 გრადუსი სითბო იქნება. ფოთშიც მზე იქნება, თუმცა მცირე წვიმა ფოთშიც შეინიშნება, დღისით 19, ხოლო ღამით 11 გრადუსი სითბო იქნება, რაც შეეხება ბათუმს, ბათუმში მზიანი ამიდი იქნება. დღისით 17, ხოლო ღამით 10 გრადუსი სითბო. სოხუმშიც მზიან ამიცველით, დღისით 16, ხოლო ღამით 11 გრადუსი სითბო. რაც შეეხება გუდაურს, გუდაურში გამოიდარებს მზიანი ამიდი იქნება, დღისით 3, ხოლო ღამით -5 ღამით ისევ ყინვაა შენარჩუნებული, ასე რომ გაითვალისწინეთ. რაც შეეხება გორს, გორში ცვალებადი მოღრუბლობა მოსალოდნელი, დღისით 14, ხოლო ღამით 0 გრადუსი. ხოლო თელავში მზიანი ამინდი, დღისით 16, ხოლო ღამით 3 გრადუსი სითბო იქნება. ამ და სხვა ქალაქების ამინდის პროგნოზს თვალიადევნეთ ყურადღებით ეკრანზე, რომ ზუსტად იცოდეთ რა ამინდი გელოდება დღეს. ახლა კი პრესის მიმოხილვის ჯერია, ვინ გადმოსწია ბოლო წუთს ხინვალზე შეტევის დრო, რამაც ჯარის სრული დეზორგანიზაცია გამოიწვია, ვინ გახდება პირველი არხის გენდირექტორი და საინფორმაციო სამსახურის უფროსი და 7 თვის ფეხმძიმე ნანკა კალატოზიშვილი შვილის სქესს ამხელს. ვინ გასცა შეტევის დაჩქარების ბრძანება, კვირის პალიტრაში ვკითხულობთ მამუკა არეშიძესთან ინტერვიუს, რომელიც ამბობს, რომ მან შეიტყო საიდუმლო ინფორმაცია გეგმის მიხედვით ცხინვალზე შეტევა დილის 5 საათზე უნდა დაწყებულიყო და სამხედრო ნაწილებს მოქმედების დაწყების ვადა რატომღაც 4 საათით უკან გადაეწია და ეს ბრძანება სამხედრო ნაწილებმა გენშტაბის უფროსის საზდა გოლგავასგან მიიღეს, როგორც ჩანს, მან დავალება ზემდგომისგან ტელეფონით მიიღო. ისე პარადოქსულია, რომ ხსენებულ ბრძანებებს გასცემდა უშიშროების საბჭო, რომლის შემადგენლობაში არ იყო გენშტაბის უფროსი. გოლგავა და სამაგეროდ იყო ქალაქის მერი უგულავაო, ამბობს მამუკა არეშიძე. ხოლო არსებობდა საჩვენებელი და რეალური საჯარისო ნაწილები, ამის შესახებ ირაკლი სესიაშვილი აცხადებს ინტერვიუში, რომელიც მან კვირის პალიტრას მისცა. მაშინ, როდესაც სამხედრო ნაწილში ფანჯარა, კედლები და ტუალეტი არ აქვს, ჯარისკაცებს თავზე აწვიმთ, მათ შუახალაიამ ძვირადღირებული მანქანები შეიძინა და ვაზიანის სამხედრო ბაზაში აპარტამენტი მოიწყო, ამბობს ის. ვაგრძელებთ
კვირის პალიტრის მიმოხილვას. დედოფალს დიანა არ გააგონოთო, როგორც კეით მიდლტონმა სამეფო ოჯახის საიდუმლო გაამჟღავნა. იცით ალბათ რომ კეით მიდლტონი უკვე მესამე თვეა რაც ორსულა და ერთ-ერთი შეხვედრისას მან შემთხვევით გაამჟღავნა მისი შვილის სქესი. კერძოდ 67 წლის ქალბატონმა მისა პლუშის სათამაშო დათუნა და იმდენად კმაყოფილმა ჰერცოგინიამ თქვა რომ ეს იქნებაო გმადლობთ ამ დათუნიას ავიღებ ჩემი ასულ დილსთვისო. და შემდეგ გაწილთდა და დაიბნა, იმიტომ რომ არ სურდა სქესის გამჟღავნება და ეს 67 წლის ქალბატონი იმდენად ესე ვთქვათ ცპიერი და ეშმაკი აღმოჩნდა, ალბათ ითავ იმძლავრა მაშინ ჟურნალისტურმა ცნობის მოყარეობამ და კითხა, ანუ გოგონა არისო თქვენი ქალიშვილიო და იმდენად დაიბნა რომ აღიარა რა ფაქტობრივად და სხვათა შორის დიანა ამ გოგონასთვის დიანას სახელის დარქმევას სასტიკად ეწინააღმდეგება დედოფალი ელისაბედი, ნუ გასაგები მიზეზების გამო და ბრიტანეთში არსებობს ესეთი ტრადიცია რომ დედოფალს აქვს უფლება ან მოიწონოს ან არ მოიწონოს მემკვიდრის სახელი. თუმცა მიუხედავად იმისა და მისი ემოციებისა, გადაწყვეტილი ამბავია რომ აუცილებლად დაარქმევენ დიანას სახელს მემკვიდრეს. განმოგრძობთ გაზეთ ქრონიკით მიმოხილვით და მე გავხსნი პირველ გვერდს რომ თქვენ გქონდეთ საშუალება დაათვალიეროთ. საქართველოში 200,000 ადამიანი C ჰეპატიტის მატარებელია, რაც საგანგაშო ციფრი ყოფილა ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა. და კობა დავითაშვილი ამბობს, შეჩერდეს სისხლის სამართლის საქმეები, გამოძიება გაგრძელდეს მხოლოდ მას შემდეგ, რაც უზრუნველყოფილი იქნება სასამართლო რეფორმაო. და კითხვასაც სვამს, როგორ გონიათ, რისთვის ბრუნდებიან სააკაშვილის გაქცეული ჩინოვნიკები? შაშკინი იმიტომ დაბრუნდა, რომ ფიქრობს მოასწროს როგორმე და თავისმა პაძელნიკმა მოსამართლეებმა გაასამართლოსო. გარდა ამისა, გაზეთ ქრონიკაში ქვეყნდება ინტერვიუ ექს-გუბერნატორ თემურ შაშიაშვილთან, რომელმაც საკმაოდ სკანდალური განცხადება გააკეთა. თურქეთის პრემიერ-მინისტრმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა სწორედ ახლა გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ ის წარმოშობით ქართველია. ეს არ არის ძალიან საინტერესო, ეს არის ძალიან საინტერესო სიტუაცია და ვფიქრობ, ჩვენი საზოგადოება ამაზე უნდა დაფიქრდეს. სხვათა შორის დედა სამტრედელი ჰყავსო, თუ კი დაუჯერებთ ექს-გუბერნატორს. ხდება მძღოლებზე ზეწოლა და შანტაჟი, ხმას კი არავინ იღებს. ნებისმიერი მძღოლი დაადასტურებს, რომელი მაღალჩინოსნის სახელით საუბრობს ცეგეტას დამფუძნებელი თემურ კოხოძე და ვისით აიასნებს საქმეს ამ დროისათვისო. ინტერვიუ არის ზაალ სახელაშვილთან და თქვენ შეგიძლიათ დეტალებს გამოცემაში გაეცნოთ. და ერთი მეტად საინტერესო ინფორმაცია, როგორც აღმოჩნდა, ჩინგის ხანის დაპყრობითი ომების შემდეგ ირანის მოსახლეობის რაოდენობა მხოლოდ მე-20 საუკუნეში აღდგა. ანუ იმ პერიოდში, როდესაც თემუჩინმა დაიპყრო ტერიტორია და ახორციელებდა ამ დაპყრობით ომებს, მსოფლიო მოსახლეობის 75%, ანუ 10-დან 15 მილიონამდე ადამიანი იმსხვერპლა ამ მისმა ვოიაჟებმა თუ შეიძლება ასე ითქვას დაპყრობითმა და სისხლის მღვრელი ომები იმდენად მასშტაბური იყო, რომ მოსახლეობის რაოდენობის აღდგენის პროცესი მონღოლების გამოჩენამ პერიოდის დონემდე 1950-იან წლებში გაგრძელდა და ესათ მართალია 1219 წელს დაესხა თავს სპარსეთს, მაგრამ ახლა აღდგა მოსახლეობა სწორედ იმ რაოდენობით, როგორიც ახლა იყო. სხვათა ერთი თვეა უბრალოდ რაც პრესას მიმოვიხილავ, მართალია თემები ზოგი აქტუალობას კარგავს, ზოგიც მეორდება, მაგრამ არსებობს ორი უცვლელი რესპონდენტი, რომელზეც პრესა და მედია განსაკუთრებით ამახვილებს ყურადღებას. გითხარი. ეს არის მანიკა ასათიანი და ნინუცა მაყაშვილი. და ამჯერადაც პირველ გვერდზე მოხვდა მანიკა ასათიანი. რისთვის წაიყვანა მანიკა ასათიანმა მანიკა ასათიანი მილანში და ინტერვიუს ვკითხულობთ ჩვენს ამ ქალბატონს რას წერს და მოდელობისთვის თავი არ დამინებებია, უბრალოდ ახლა არაფერი ხდება ამ სფეროშიო. მოდის კურეულებში ისე მივიღებ მონაწილეობას შემოთავაზების შემთხვევაში ჩვეულებრივად გამოვალ პოდიუმზე ისე როგორც აქამდე ვაკეთებდიო და კითხულს საშუალება აქვს რომ გაეცნოს და ჩაიწეროს რეცეპტი, რომელსაც მანიკას თავაზობს, ეს გახავთ შოკოლადიანი ბლინი, რომელიც დიდი მოწონებით სარგლობს თურმე ახლო წრეში და მთავარია რომ მეუღლე ყავს დამფასებელი საყვარელი დესერტი ხო? და 7 თვის ფეხმძიმე ნანკა კალატოზიშვილი შვილის სქესს ამხელს, როგორც აღმოჩნდა, ის ელოდება ბიჭუნას. ნანკა არც მალავს, ხო, როგორც? არა, არ მალავს. და 1 საათის შემდეგ კვლავ გავაგრძელებ პრესის მიმოხილვას. ახლა კი ჰოროსკოპის დროა, კიდევ ერთხელ გავიგოთ, როგორი სიმთვრალე აქვს ზოდიაქოს სხვადასხვა ნიშნის ქვეშ დაბადებულ ადამიანებს.